მედია რამდენად არის თავისუფალი საქართველოში? ჩემი საზრით საკმაოდ თავისუფალია. არა არ თავისუფალი. არა. უკეთესობა შეიძლება რა თქმა უნდა მედის უფრო თავისუფლია, მაგრამ არც დღეს არ არის ხა მაინდამაინც რაღაც კონკრეტულ იმათ თუ არ ჩავთვლით ტელევიზიებს, რომლებაც არიან ასე ვთქვათ მაინც მთავრობის ზოგიერთი მე მგონი არ არის თავისუფალი, მაგრამ ძირითადად მე მგონი თავისუფალია მაინც. ზოგადად მედია თავისუფალია თუ ნაკლებად? კი, საშუალოდ ასე ვფიქრობ თავისუფალია. შეიძლება ვიცოდეს იმას რომ რა ვიცი, მე ტელევიზიაზე საქმე არ გქონდა, არის თავისუფალია თუ არა, ვიცი. ჩემი შეხედულებით მეტნაკლებად, ყველა თავისუფალი არ არის. ნაწილობრივ თავისუფალია, სრულად ვერ ვიტყვი თავისუფალია, მაგრამ რაღაც დონეზე კი თავისუფალია. ხედავთ სახელმწიფო მედიებს, ოპოზიციურ მედიებს, ნუ მაინც შეინიშნება რაღაც შეზღუდული ცოტა. არ გეტყვი, იმიტომ რომ არ ვიცი, მე მგონი თავისუფალია. ინოვაციური სტატიები არ ეჭლება რა. ჟურნალისტების და ტელევიზია მითუმეტეს. ტელევიზია 10-ჯერ უფრო უარესად რა. შოუების ტელევიზიათ აქციეს მე პირადად აღარ ვხვდებ ტელევიზიას. კაი ხანა ტელევიზიას აღარ ვხვდებ.